გასაგრძელებად საუკუნეების მეოთხედი მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩვენი სკოლის ცხოვრებაში. სკოლისა, რომელმაც წლების მანძილზე უამრავ ახალგაზრდას მისცა შესაბამისი განათლება, გამოუმუშავა საჭირო უნარები და ღირებულებები და ამით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა თითოეული მათგანისა და შესაბამისად ჩვენი საზოგადოების წარმატების მიღწევაში. მოგესალმებით ყველა სტუმარს, განსაკუთრებით მივესალმები მოსწავლეებს, მათ მშობლებს, მოწვეულ და სტუმრებს ზოგადად ყველას. ძალიან მიხარია, რომ კიდევ ერთხელ ვხვდებით ჩვენი სკოლის საიუბილეო საღამოზე და ეს უკვე მერამდენე წელი ზეიმია ჩვენი სკოლის საიუბილეო საღამოებისა, რომელსაც სკოლა ევრო 2000 და მისი პედაგოგიური კოლექტივი წელგამართული ხდება. თავიდანვე 1999 წელს, როცა სკოლა შეიქმნა და მას სახელი შეურჩიეთ, ეს სახელი გახდა ჩვენი ქალაქის ერთგვარი სიმბოლო განათლებისა, საერთაშორისო ასპარეზზე გასვლისა. დღეს, როგორც არასდროს აქამდე, უფრო ძალურად ჟღერს ჩვენი სკოლის სახელი. ის მიღწევები, რაც ჩვენ სკოლას აქვს, მიღწევები ჩვენი მოსწავლეებისა, საქალაქო, რესპუბლიკურ თუ საერთაშორისო დონეზე. უფლებას გვაძლევს ვიფიქროთ, რომ ჩვენი არჩეული გზა სწორი გზაა, გზა განათლებისაკენ, გზა სიმართლისაკენ, გზა მომავალი უკეთესი ცხოვრებისაკენ და ბოლოს ჩვენთვის ყოველთვის რჩება დევიზად არა ძალადობას. რომ განათლებას ყოველთვის აქვს აზრი და რომ განათლება ერთადერთია, რასაც შეუძლია შეცვალოს ჩვენი ქვეყანა, რასაც შეუძლია შეცვალოს მთელი სამყარო. ჩვენ კვლავაც ვრჩებით ჩვენი დევიზის ერთგული სწავლა ხალისით გზა ევროპისაკენ. მილოცავთ იუბილეს ყველას. მადლობა ყველა სტუმარს.